ნეთგაზეთის ჟურნალისტი ვარ. 22 სექტემბერს გამოაგზავნეთ სამი განცხადება საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით და არც ერთზე პასუხი არ მიგვიღია ამჟამად. მაინტერესებს რატომ გახდა, ერთ წუთზე მეტი გავიდა და რატომ გახდა პრობლემა, რომ ჩვენ მიგვიღო რაღაც გარკვეულ კითხვებზე პასუხი. ინფორმაცია კანონი დადგენილი წესი და კანონი დადგენილი დროის ხოლობაში თქვენ მიიღეთ. და კანონი დადგენილი დრო გავიდა ბატონო, დიმიტრი 10 წელს განმავლობაში. როგორც კანონი დადგენილი წესი თქვენ შეგიძლიათ გასაჩივრეთ მიმართოთ სასამართლოს და სასამართლო დაადგენს თუ არ მიგიღიათ ადმინისტრაციული საჩივარი უკვე დავწერეთ იმის გამო რომ ჯერჯერობით სასამართლო არაფერი არ დაგვაკისრა ამ დისციპლინურ სანქციებს ნიშნავს რომ თქვენ მიგიღიათ ეს ინფორმაცია